BMG წარმოგიდგენთ. თებერვლის Forbes Georgia-ს უკვე ყველამ ნახეთ, ამდენჯერმე გაჩვენეთ კიდეც ეს ამბავი, მაგრამ ტყის გმირები კომპანია Nexia-TA-ის დამფუძნებლები არიან. ალბათ მე მგონი პირველი შემთხვევაა, როცა სატელევიზიო ლიგის საშუალებით აუხსნი მიზეზს, რატომაც Nexia-TA 2017 წელს Nexia International-ის ყოველწლიურ სამიტზე. აი აქ ცოტა ყურადღებას ვითხოვ. 125 ქვეყნის 650 ოფიშორის დაჯილდოვდა წლის კომპანიის სტატუსით. გაინტერესებთ რომლით? აი. ეს არაჩვეულებრივი ჯილდო, რომელიც Nexia-მ სრულად დამსახურებულად მიიღო და რატომ ამაზე სულოდნო მოგვიანებით მე მაძლევს კიდევ ინსპირაციას Forbes-ის ჯილდოსთან დაკავშირებითაც. ძალიან სიმპათიურად და ფიქსებულად გამოიყურება როგორც ჯილდო თვითონ. თავად Nexia International-ზე საბუღალტრო და საკონსულტაციო კომპანიების დამოუკიდებელი ქსელი საერთაშორისო საბუღალტრო ბიულეტენი საუბარია IAB-ზე ყოველწლიური ანგარიშის მიხედვით ტოპ 10-ში თავად ერთი ადგილით დაწინაურდა. IAB-ის თითეული ანგარიში მსოფლიოს წამყვან და განვითარებადი ქვეყნების საბუღალტრო ინდუსტრიების ექსკლუზიურ კვლევას ეყრდნობა, რომელსაც ორგანიზაცია ყოველწლიურად ატარებს. მოკლედ მაქვს შესაძლებლობა და პატივიც კიდევ ერთხელ პირადად და სატელევიზიო ეთერში მიულოცო მათ ეს წარმატება. მასპინძლობთ როგორც გითხარით Nexia-TA-ის მმართველ პარტნიორებს და დამფუძნებლებს ბორის მეგრელიშვილი, ჩემგან და ანასგან ხელმარცხნივ და ასევე ჩვენთან ერთად არიან გელამ ღებრიშვილი და დავით ლომიძე. მოგესალმებით, დიონშილობის, გმადლობთ მობრძანებისთვის. გილოცავთ ტოპ რეიტინგში დაწინაურებას. პირველ რიგში მოდი პატივიცეთ სათაოს ამბებს და Nexia International-ის ახალ პოზიციაზე გადასვლა რამ განაპირობა? მოგესალმებით, გიორგი. მივესალმებ ტელემაყურებელს. პირველ რიგში დიდ მადლობას გიხდით მოლოცვისთვის და მოწვევისთვის. ზოგადად 2017 წელი ჩვენი კომპანიისთვის Nexia-ს ქართული ოფისისთვის იყო ძალიან წარმატებული წელი, ასევე გამართლა ის პროგნოზები, რაც ჰქონდა Nexia International-ს, რაც დაანონსა და ის ტოპ 10-ში მოახდინა წინა პოზიციებზე და დაწინაურებას და ეს გამართლა და უკვე ოფიციალურად გამოცხადებულია, რომ მოახდინა ეს დაწინაურება Nexia International-მა. ჩვენ კი მუხარული ვართ, რომ წარმოვადგენთ ეს-ერთი მზარდი ქსელის ოფისს საქართველოში და ვართ მის წარმომადგენლობა. პირველ რიგში რაც შეეხება თქვენს კითხვას, ანუ რამ განაპირობა ეს ყველაფერი, გეტყვით, რომ პირველ რიგში ეს იყო Nexia International-ის მენეჯმენტის დამსახურება და ის სწორი სტრატეგია და პროფესიონალიზმი, რამაც შეძლო ეს დაწინაურება. ასევე მის ქსელში შემავალი კომპანიების მონდომება და იმ თავდაუზოგავმა შრომამ განაპირობა ეს ყველაფერი. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც ასევე, რომ თვითონ Nexia International-მა თვითონ მოახდინა 2017 წელს გარკვეულ რეგიონებში წინსვლა და გაფართოება, გამოყოფდი აზიის და წყნარი ოკეანეთის რეგიონს, სადაც მოხდა მთლიანად 62%-იანი ზრდის მაჩვენებლის დაფიქსირება. და ასევე მოხდა ახალი წევრი კომპანიების შემომატება ქსელში ზოგადად. ეს იყო ჩინეთის, საუდის არაბეთის, ასევე ევროპის ქვეყნებში, ეს იყო საფრანგეთი და ლატვიის ქვეყნები, სადაც დაემატა ახალი წევრები და ამ ყველაფერმა ჯამში განაპირობა ის, რომ Nexia International-მა დააფიქსირა 13%-იანი ზრდის მაჩვენებელი ტოპ აუდიტორულ მსოფლიოს აუდიტორულ ქსელებს შორის. ანუ 2017 წლის მონაცემებით უკვე Nexia International-ის მთლიანი შემოსავალი 3.62 მილიარდს აჭარბებს. აღნიშნავ ასევე, რომ ეს მაჩვენებელი 13% იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ტოპ აუდიტორულ კომპანიებს შორის. ამ ხელმაჩვენებელი ამხელას და სხვა შემთხვევაში ტოპ 10-ში არ დაფიქსირება. მე ძალიან ვაფასებ Nexia International-ზე თქვენს ნარატივს და საუბარს, მაგრამ ცოტა უფრო მივთამამდეთ და Nexia International-ში ქართული ოფისის სულზეც ცოტა მინდა რომ მეტი ვილაპარაკოთ, მით უმეტეს 13% იყო მნიშვნელოვანი. უფრო მეტად ეს 13%-იც არის მნიშვნელოვანი. მოდი, ქართულ Nexia-ზეა მნიშვნელოვანი, სანამ ყდის ამბავიც გადაწყდებოდა, ქართული Nexia-ც მოხდა რეიტინგში.
და მერვე ადგილზე უცბად წამოხდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, წელს კიდევ უფრო მეტი წარმატებები იქნება. ქართული ოფისის ჩართულობა და წვლილი კიდევ უფრო მეტი ამ თემაზე დავით. მოგესალმებით გიორგი, მივესალმებით ტელემოყოლებს. ძალიან საინტერესო ორიდეს სიტყვით ამ ჯილდოზე ვიტყვი ხა როგორ ხდება, ანუ ყოველწლიურად ეს 125 ქვეყნის 650 ოფისიდან სათა ოფისმა უნდა დაასახელოს მხოლოდ ერთი კომპანია, რომელიც იქნება წლის კომპანია და ეს ყოველთვის დიდ გამოწვევას უკავშირდება, მით უმეტეს ხა 2017 წელი ესეთი წარმატებული წელი იყო თვითონ ქსელში ბევრი კარგი კომპანია იყო, რომელიც ესე ვთქვათ იმსახურებდა ამ ჯილდოს და ჩვენ ხა ძალიან გვიამაყება, რომ ესეთი მაღალი კონკურენციის პირობებზე Nexia-ს ესეთი დიდი ზრდის პირობებში კონკრეტულად ქართულ კომპანიაზე გაკეთდა არჩევანი და ეს არის უფრო აი კრიტერიუმებზე, რითაც ეს ჯილდო მიიღეთ. კრიტერიუმებს რაც შეეხება, ანუ ერთი კრიტერიუმი და არ განისაზღვრება, მრავალი კრიტერიუმი აქვს. კი, პირველი არის ახლა თვითონ ქვეყანაში რამდენად შეძლო კომპანიამ ქსელის პოპულარიზაცია, ასევე მნიშვნელოვანი რამდენად კარგად იზრდება. უდიდეს ყურადღებას აქცევს ქსელი ხარისხს, იმიტომ რომ ხარისხის კუთხით იყო 2017 წელს ჩამოსულები დეტალურად შეგვამოწმეს და ესეც იყო ერთ-ერთი განმაპირობებელი. მე ციფრებსაც მოვიჩვენებ კონკრეტულად ქართული ოფისის ზრდის მაჩვენებლებს. ახლა 170%-იანი და დავაფიქსირეთ ქართულ ბაზარზე, ანუ 853,000-დან რეალურად 2,300,000 გადავაჭარბეთ, ანუ მხოლოდ ბუღალტერიაში მაგალითად მილიონს გადააჭარბა ჩვენმა შემოსავლელმა, ანუ რომელიც მთლიანად წინაწლის შემოსავლებს აჭარბებს. და ანუ ყველაფერმა ამან ეს ახლა უშუალო ციფრებია, მაგრამ გარდა ამისა მრავალი გამარჯვება იყო ქართული ოფისის, მაგალითად დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციაში ათეულის წევრებიდან Nexia-მ გაიმარჯვა, იგივე ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციაშიც იყო ძალიან დიდი კონკურსი და იქაც აბსოლუტური უმრავლესობით გავიმარჯვეთ. შემდეგ ჩვენთვის აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ქართული ბიზნესი განვითარდეს, ამიტომ არაერთი მასშტაბური კონფერენცია გავმართეთ საქართველოში, პლუს უცხოეთიდან ჩვენი პარტნიორები ყავდა გერმანიის ოფისი და იტალიის ოფისი, რომელიც ძალიან ძლიერია ტრანსფერ პრაისინგში და Nexia-ს ქართულ ოფისს აქვს პრეტენზია, რომ ბაზარზე ამ კუთხით ლიდერებიც ვიყოთ და აი ამ კუთხით ძალიან ბევრს მუშაობთ. ეხლა ხანს ჩემი პარტნიორი კირა იმყოფებოდა ჩვენ მენეჯერთან ერთად ავსტრიაში კონფერენციაზე სატრანსფერო ფასთან, უკვე დაბრათ მე თავის საუბარში უფრო დეტალურად ისაუბრებს და საბოლოოდ კევინ არნოლდის სიტყვებს დავესესხები, ანუ ჩვენ ყოველ წელს ძალიან გვიჭირს წლის კომპანიის გამოცხადება, იმიტომ რომ ყოველ წელს უკეთესი და უკეთესი ფილმები და ესეთ ამაღალი კონკურენცია, უბრალოდ წლევანდელ წელსო იმ კომპანიის წვლილი უბრალოდ შეუდარებელი იყო ამ Nexia-ს განვითარების კუთხით და ნუ ეს არის ხა უდიდესი პასუხისმგებლობა, ჩვენ ამას ვაანალიზებთ და მომავალისთვის ეს უფრო ესეთი სერიოზული მიზნების და უფრო მასშტაბური მიზნების დასახვას წუმურის წარდგენა დავიწყე ამით, რომ პატარა ქვეყანა ვარ და ძალიან პატარა ბაზარი არის. ბაზარზე ბევრი მოთამაშეა. მით უმეტეს ამ სფეროში. ამხელა ზრდა 100%-ული ნაწილი თანხაში გამოხატული და ასე შემდეგ და შეფასება, რომელიც ახლა მოვისმინეთ. რისი დამსახურებით მიიღეთ და როგორ მოახერხეთ? ანუ გელა უფრო მაინტერესებს რა ტიპის ღირებულებებზე და რა ტიპის კონკურენტულ უპირატესობებზეა საუბარი. მე ცოტა მეტი ვიცი პროფაილ სტორიდან გამომდინარე და კომპანიისგან გამომდინარე, მაგრამ რა არის ის უპირატესობები და მე ვიცი რომ იმ უპირატესობებში სხვა ღირებულებებიც არის. მიგესალმებით. რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. თავარი ღირებულება, რომელიც გააჩნია Nexia International-ს, ეს სლოგანშიც კარგად გამოიხატება, ეს არის closer to you, რაც გულისხმობს კლიენტებთან არა მარტო ასე ვთქვათ მომსახურე კლიენტის დამოკიდებულებას, არამედ უფრო უშუალოდ ახლო ურთიერთობას. ყველაზე მნიშვნელოვანი რაზეც არა მარტო ქართული ოფისი და ძალიან გაგვიხარდა სხვა ჩვენს ეს სლოგანი ახალი რებრენდინგის დროს, აი ეს ზუსტად ჩდება ჩვენს მიდგომებში. ეს არის closer to you, აი ზუსტად ჩდება, განსაკუთრებით კარგად ერგება კიდევ ქართულ მენტალიტეტს, ამასაც მინდა რომ ხაზი გაუსვა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მიდგომა და თლიან Nexia-ს მიდგომა, რომ მივაწოდოთ ის მომსახურება, რაც დამატებულ ღირებულებას შეუქმნის კლიენტს. არ არის მხოლოდ ეს რაც კანონმდებლობის პროცედურების ერთობლიობა, ეს არის მომსახურების ისეთი სტილით მიწოდება, რაც შეუქმნის მას დამატებულ ღირებულებას, რაც მიანიჭებს მას, ასე ვთქვათ, დამატებით კომფორტს და ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს
მას იმ კომფორტით, რომ იფიქროს თავის ბიზნესის განვითარებაზე, ხოლო დანარჩენი მოგვანდოს ჩვენ. ეხლა ინგლისურადაც არის ესეთი გამოთქმა, რომ do what you do best, outsource the rest. ანუ რაც არ შეგიძლია, მიანდე პროფესიონალებს და ისინი მიხედავენ, ამაში თქვენი ჟურნალისტ ნამდვილად გამორჩეულია, მსგავსი მიდგომა გვაქვს ზუსტად ჩვენც, რომ რაც შენი საქმე აკეთე, განავითარე შენი ბიზნესი, აგერ წინა სტუმარიც საუბრობდა საინტერესო გამოწვევებზე და დანარჩენს მივხედავთ ჩვენ. კიდევ ერთი რასაც მინდა რომ ხაზი გაუსვა, რამაც ნამდვილად განაპირობა უკვე ეს რიცხვები, ეს არის ყველა ის სერვისი, რაც ქართულ ბაზარზე არსებობს, ჩვენ ნელ-ნელ ამას ავითარებთ, ნერგავთ, დათო მახსენავთ, transfer pricing, ეს არის ახალი მიმართულება, ეს არის არ მარტო კომპანიების, სხვათა შორის ეს არის შემოსავლების სამსახურისთვისაც ახალი მიმართულება, ისინიც ვითარდებიან, ძალიან ეს არის ერთ-ერთი სფერო, სადაც შემოსავლების სამსახურს და კერძო სექტორის თანამშრომლობა არის ძალიან, ვთქვათ, თანაბარ დონეზე, მეგობრულ დონეზე, იმიტომ რომ თანაბრად ვითარდებით, ვავითარებთ, მოდი ასე ვთქვათ, პარტნიორულ დონეზე ვნერგავთ. ეს ჟურნალი, რომელიც მე მინდა რუსულ საჩუქრად გამოვიცეთ, ეს არის ბროშურა BEPS-ის, ეს არის BEPS-ი ინგლისური აბრევიატურა, ნიშნავს მოგების გადატანის და დასაბერის ბაზის შემცირების შესახებ თანამეგობრობის შემუშავებული ბროშურა, ეს არის მოკლე ვერსია, 15-ვე BEPS-ი, თითოეული მათგანი რას გულისხმობს, ეს არის ქართული ვერსია და მინდა აღნიშნო, ეს არის უბრალოდ თარგმანი, ამაში მოსასყიდლად ვავრცელებთ ცხადია. ეს არის შინაარსობრივი თარგმანი, რომ პოპულარული ენაზე იყოს, წამკითხვა, ასე ვთქვათ, უფრო კი, გაიდლაინია. ანუ ამას რომ წავიკითხოთ, უკვე ხვდები თუ რა უნდა OECD-ს რას მიგვითითებს, როგორ მიუთითებს ქვეყნის მთავრობებს, რომ მულტინაციონალურმა კომპანიებმა, ასე ვთქვათ, მოგების გადაკაჩვა ვერ შეძრუნონ წარმატებით ეგრეთ წოდებული მაღალი დაბეგვრის იურისდიქციიდან დაბალი დაბეგვრის იურისდიქცია. ეს ჩვენ წარვადგინეთ ტრეინინგზე, კონფერენციაზე უკაცრავად, როდესაც ჩვენი საზღვარგარეთელი პარტნიორები გერმანია და იტალიიდან ძალიან აქტიურად დავიდნენ მხარში. ამ transfer pricing-ის კუთხით უკვე ლიდერებად ვიქეცით ბაზრის, ერთ-ერთი წამყვანი პოზიცია გვიჭირავს ნამდვილად, მათ შორის განხორციელებული პროექტების კუთხით, მათ შორის სასამართლო დავების კუთხით, საგადასახადო დავების კუთხით და აი მსგავსი მიდგომა, ეს დამატებითი მომსახურებები, გარდა იმისა, რაც ტრადიციულია ჩვეულებრივი დაბეგვრის რეჟიმები, აუდიტორული მომსახურება, ამის გარდა ვცდილობთ რომ მოვიცოთ ის ყველაფერი, რაც ასე ვთქვათ, დამატებულ ღირებულებას ამას უსახავს შეძენს ჩვენს კლიენტებს. ეს გამოცდილების გაზიარება, ერთი ჩაკითხვა მაქვს, რამდენად მუშაობს აი ადეკვატურად კლიენტურასთან მიმართებაში, რამდენად არიან ერთია რომ თქვენ ამ შემთხვევაში პარტნიორები დასხედით და იშრომეთ ამ თემაზე, გააკეთეთ ეს გზამკვლევი სახელმძღვანელო, რამდენად ისეთივე ენთუზიაზმით არის თქვენი, ასე ვთქვათ, counterpart-ები. მე ყოველთვის ამ დროს ვისურვებდი ხოლმე დათო მეც, იმიტომ რომ უფრო აკვნენ და რაღაცა ეს ენთუზიაზმი, რაც ვთქვათ, რა ქვია არის, თქვენ ახართ გელა, ბატონ ლევან თედიაშვილი, ნათია ცხოვრებაზე, სოფო ახალაია, გუნდმა იმუშავა. სხვა შორის ეს ბროშურა ცოტა თითქოს თხელკანიანია, მაგრამ ამაზე იმხელა რესურსი დაიხარჯა. ეს არ არის უბრალოდ თქვათ პირდაპირ თარგმანი, ძალიან სპეციფიურია, სხვა შორის ჩვენ გვაქვს რამოდენიმე შემთხვევა ამ საერთაშორისო დაბეგვრის თარგმნის, როცა ხანდახან ჯობა ინგლისურში წაიკითხავით და ქართულში შევეცადეთ მაქსიმალურად ავრიდებოდით ამ მომენტს და უზარმაზარი რესურსი დაიხარჯა და ნახეთ, ხო ეს ხო ახალი მიმართულებაა, თითქოს განახვდელებს ხიდან უნდა იყოს სკეპტიკური დამოკიდებული და ამ დროს პირიქით. ყველა ვისთანაც ზოგმა უბრალოდ არ იცის რომ ასე სჭირდება, როგორც კი ამას იგებს, იმხელა დაინტერესება მოდის, იმხელა მოთხოვნა აი ამ არ მარტო ვებსებზე, იგივე transfer pricing-ზე, უნდა ტრეინინგებზე დასწრება, ითხოვენ პრივატ შეხვედრებს, რომ კიდევ ერთხელ კარგად გაიაზრონ ის პოტენციური საგადასახადო რისკები, რაც მათ აქვთ, რომ ჩვენ თვითონაც მოდი ასე ვთქვათ, სასიამოვნოდ გაკურებულები დავჭირთ რაღაც მომენტში. იმიტომ რომ ყოველთვის ახალ მიმართულებას რო კიდევ ხელს არის სკეპტიკური, ასე ვთქვათ, რაღაც ჭიაგრნის, რომ აი ნამდვილად ღირს თუ არ ამაში რესურსის დახარჯვა. ჩვენ დავწუნდით რომ ღირს კი არა, ეს რიცხვების ძალიან დიდი ნაწილი, რაც ჩვენს დაგვაქვს ზუსტად transfer pricing-ზე მოდის და ამით ვამაყობთ ნამდვილად. არ ვიცი თქვენი ტრიო როგორ გადაინაწილებთ ამ ამბავს, მაგრამ წელიწადი, რომელიც Forbes-ის ყდით დაიწყო, ჩემი კითხვა, რომელიც ერთგვარად მაქვს ყველა CEO-სთან ჯერ კიდევ 15 იანვრიდან მოყოლებული აქ, არის ერთგვარად 2017 შეჯამება, რომელიც ნაწილობრივ მე და ანა ლაპიაშვილმა გადავინაწილეთ და არ დაუტოვეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ სტუმრებს სასაუბროდ ბევრი, მაგრამ 2018 წლის გეგმები, როცა ესეთი სტარტი გაქვთ, როცა ესეთი სტარტი გაქვთ. ყველაზე მნიშვნელოვანი. მოლოდინები და ამბები ბორის ალბათ მნიშვნელოვანი თემა არის.
კი, ნამდვილად ანუ ეს 2017 წლის ამდენი წარმატება არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას და ფაქტიურად გრძნობთ უფრო მეტ პასუხისმგებლობას როგორც ჩვენი კლიენტების წინაშე, ასევე თვითონ სათავო ოფისის წინაშე. და ამიტომ თითოეული ჩვენი პარტნიორები და თითოეული ჩვენი გუნდის წევრი, ჩვენი თანამშრომლები შეუდექით 2018 წელს უფრო მეტი მონდომებით, უფრო მეტი წარმატებით და უფრო მეტი მასშტაბური გეგმებით. ანუ ჩვენ ეხა გეგმებში ძალიან დიდი გეგმები გვაქვს ზოგადად და ეხა ამაზე არ დავიწყებ ძალიან ცუდად საუბარს, გამოვყოფ უფრო სტრატეგიულ გეგმებს, ვიტყვი რომ პირველი სტრატეგიული გეგმა რაც არის ჩვენი გუნდის არის ის რომ გავაგრძელოთ ის ზრდა რაც ქონდა კომპანიას წინა წლებში და ეს ზრდა უფრო გავაუმჯობესოთ კიდე ამ წელს 2018 წელს და ესეც გვაქვს დაგეგმილი და ასევე გვინდა რომ ის რაც ვერ მოახერხა Nexias ქსელში მყოფმა სხვა აუდიტორულმა კომპანიებმა მოახერხოთ ჩვენ და 2018 წლის ჯილდო, ისევე როგორც 17 წლის ჯილდო წამოვიღეთ საქართველოში, ესეც წამოვიღოთ და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რომ ეს გავაკეთოთ. რა ვიცი, მე მგონი შევძლებთ. მოიცავს ეს ტიპი, მაგრამ ყველაფერი როგორ გამოგვივა, ამ ჩვენზე არ არის თლად დამოკიდებულება. არა. სხვა ბატონო გიორგი ერთ დავამატებ, ანუ 2014 წელს რო ვიყავით ხა ამაზე გამახსენდა 2014 წელს მე და ბორისი ვიყავით პირველად Nexias წრიულ კონფერენციაზე ბარსელონაში ჩატარდა ეს კონფერენცია და მაშინ აიღო გერმანია მახსოვს რა და ძალიან ძლიერი ოფისი ყავდა გერმანიაში ვართ ხუთეულში ევროპას ზოგადად Nexia ძალიან ძლიერია და აი მაშინ უთხარი ბორისო ბორის მოვა დრო და ამ ჯილდოს ჩვენ საქართველოს წამოვიღებთ თქო და ну რა ვიცი ხა ღვთის მადრიდ და თავდაუზოგავი შრომით ეს მართლა შევძერით და ეს მომავალში კიდევ უფრო მეტ мотиваციას გვაძლევს. ერთი ოფისი დამისახელეთ Nexias-ი, რომელიც Forbes-ის ყდაზეა ნავყოფი. საქართველოს. ერთი ოფისი საქართველოს. სხვა ნამდვილად. გელა გეგმები დარწმუნებული ვარ სუპერ ამბიციურია. კი, გეგმები ამბიციური, ერთს დავამატებ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ეხლა მსოფლიო რეიტინგი რო გამოქვეყნდა, საინტერესო ტენდენცია შეიმჩნია, ეხლა ხანს მოგვაწოდეს ჩვენ სათავო ოფისიდან, მსოფლიოს ბაზარზე, სხვა შორის საქართველოშიც ძალიან სწრაფად განვითარებადია საკონსულტაციო ეგრეთ წოდებული advisory მიმართულება, რომელიც გულისხმობს შერწყმებს, შეძენებს, ტრანზაქციების მხარდაჭერას, ინვესტიციების მოზიდვას და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი 2018 წლისთვის, რომ ეს მიმართული ჩვენ 2017-ში ქონდა, ამ რიცხვებში ამ მიმართულებას წვლილი ნამდვილად აქვს, მაგრამ გვინდა რომ გავხადოთ ერთ-ერთი ლოკომოტივი ქართული ოფისის და ეს არ არის მარტო ჩვენი სრული Nexias თვითონ სტრატეგია, ნამდვილად ეს არის და არა მარტო სოფლიო ბაზარზე ნამდვილად შეიმჩნევა, როგორც ეხლა აღნიშნე, აი ამ advisory მიმართულების ესეთი რაკეტისებური სიჩქარით წინსვლა თითქმის უკვე გადაფარა აუდიტორული მიმართულება და ამიტომ ამ კუთხით გვინდა რომ ჩვენც ერთ-ერთი ლიდერები ნამდვილად ვიყოთ. თუმცა ჩვენ 2017 წელს ვაცხადებთ advisory-ის წლად და კიდევ ერთი რომელსაც აი ყოველთვის ჩვენ კომპანიას გასდევს წითელ ხაზად, ჩვენ ყოველთვის უზიარებთ ჩვენ გამოცდილებას კლიენტებს. ამიტომ აკადემია ეს არის კიდევ ერთი საინტერესო თემა, რომელიც 2018 წელს იქნება ჩვენი ვთქვათ განსაკუთრებული ყურადღების closer to you. თუ არ ვასწავლეთ, ჩვენს ვერ გავიზრდებით რა თქმა უნდა. ეს არის საქმიანი დილის მაყურებლებს ქონდათ საშუალება მიღმა Forbes-ის თებერვლის გამოცემისა უფრო ახლოს და თვისებრივად სხვა კუთხით გაეცნოთ სოფლიო აღიარების თავარი მოქმედი პირები, ქართული Nexias, Nexia TA-ის მმართველი პარტნიორები და მე მადლობელი ვარ რომ დილიდან პირველის სტუდიას საქმიან დილას სტუმრობდნენ გელამ ღებრიშვილი, დავით ლომიძე და ბორის მეგრელიშვილი. ურმესი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და მთელი 2018 წლის განმავლობაში ჩვენ ერთად დავაკვირდებით Nexias წარმატებებს.